გოგო ყველაფერი გავისტორო. ეს თავი კიდე რა არის ამისთან? რა არის ახლა ეს პრიამოი ეფირი ვითომ, ა? რა მეტიჩრობა არის გამოგო, მუმეტიჩრობა არის ასეთენა პრიამოი ეფირი ვა გოგო, ნო ჭყადუა და გინო ლიასუა ისო. ქუჯინე და მურე თენა. ჩქინოსა вообще გამონაყებულია გესპინი მე მგონი. სვარდა სიმუშე გოგო და პრიამოი ეფირი. მაგუმოთი სანდრეს ცოდა. შენი ხნის რო ვიყავი გოგო. ათაშ მოტრიალუან ბოჟებს. ამის ასე ვატრიალიაბდე კაკაცებს შენ ხელა რო ვიყავი რა თქმა უნდა პრიამოი ეფირი მიდგარე მიჯინენ. მაკა მირზიაშვილი. ენამირე. ჩემი პადრუგა დედა როგორ ახარ გოგო? როგორ ახარ? ეს რა მაგარი რაღაცა ყოფილა კაცო, მაგარი ისე ახალი ის არის ინსტალაცია რაც ხასასტაული. ახლა ყველა შემოდის აღა? ყველა იყურება საერთოდ. მე გოგო მაცივარი რო გამომიჩინე უკან რამე სტენკასთან დამგარიყავი. სტენკასთან დამგარიყავი სადმე რა არის ეს მაცივარი ჩანს უკან. ათიჩკი ნოსად მუთუნიშნო ვაუხ საერთოდ. ბოროშ ნახა მოიასე. რა იქნება ახლა? უშაფათელი. გამარჯობა და ცისანა ხაზზე ხარ გოგო? მეც მაგრად მომენატრე დედა იმესთანა ყოველს აღამოს რო დავждებით შემოცისო და შენი პენკიანი კოფერო მახსენდება მე არ ვიცი. დედა მაგა ის რა არის გოგო რაღაცა სმაილებს მიჩვენებს აჰაჰაჰას რო აკეთებ იმისთანა თქვენი გაძიცალი ვარ მე ამ ხელა ფილარმონიაკალი. ნახ მაგარი მოდა შემოვიდაო ახალიო და ესე გავიკეთეთ მა. ისე მომენატრ. რაცხა ყელიმა გაციებული და რა ვიცი თაკო გაბუნია ენამირე ბოშ. გოგო თაკო შენ ელბერდის გოგო არ ხარ უფროსი ქალიშვილი? ეს არ ხარ? აბა მიჭყვადვარებს გუა. ვისი გოგო ხარ შენ თაკო? შემომხედე დედა. ამაჩინება ფუა შურო და მურე. მე რო ვინმეს არ ვიცნობ. ემზო ძიძიგო ემჩო მუსახელია გოგო რა სახელია ემჩო. ემჩო კი არა ემზარი რა ქვია აბა თქვია ისა ელვერდი. ძალიან მომენატრ იმესთანა მომენატრეთ მე არ ვიცი. სასტაულად. კიბილები გავიკეთე, ყველაფერი გავიკეთე, ვაფშე პონინა ვაროტკა გავიკეთე. ხო და? ნახე როგორი, გოლივუდსკი ის არის ულიბკა. გოლივუდსკი ულიბკა. სასტაულია, მაგრამ მე არ ვიცი, როგორ მომენატრეთ ეს კიდევ ერთი საკითხია საერთო და მაგული კორტყონჯია რომ არავის არ გაახსენდა არასოდეს როგორ ავარი მთელი თბილისის ის არ დამიტოვებია კაცო. სამონტყობო და გოთუაში დავდივარ სულ. ანდა რამდენი ფული უნდა ამას. რაცხა თიაქარი მაგ რაცხა პატარა მუდგანე ბაორე ჯგიროთი ბოლიო დღადემს დო. ვინც მე მომაკითხა და ვინც მე მომიკითხა ის მე უფალმა იცი და ჩემი თამხუთი ხედავს ყველაფერს ჩქიმ თამხუთ ბორო ვაიჩქუდან თქვა დოღურუნის გურშენ ჩქიმ თამხუთი ფარა უღდინ თიმწკიმა ჯგირვორდი არძო მომიკითხენ და დომირეკენ ასე ვაორე ჯგირ ვამოკო დღას ამიერს მამითის ვავოკო კუნდინა მახოლო ვამოკო ათაშტენა სოვორეკ და უდეს კუა შპალერი არ და ძვირიანი შპალერი რომ არის გაკრული ვერიცანი დედაშვილო სოვორეკ გეუნები გოგო სტენკასთან უნდა დამდგარიყავი და იქ უნდა იმასგან რა არის ეს მაცივარი გამომიჩინია აქ. ეს კიდე მაცივარია ხო რა ვიცი კაცო. ბათუმში არ მიდიხარ მაგუ დასასვენებიდან. დედა რა კარგი იყო. გოწო სათინ დროს ბათუმს მითი ხვერხენუდ მაცოდა. მაგული ბაბუაო. მოვისმინე შენ მურთაზი ბებია რომ დაგიზახო გაგიხარდება ბიჭო? ბაბუ არას ქვია ახლა. ჩემი გოგო მომისმინე ჩემ ბიჭებს ყავს უკვე ცოლები და არ უნდა ისა. ამისთან აბარდილი გოგოები არ მინდა მე. აგე წესიერი ერთი ნოსამი უზარ ბორო ვარა მაგ დამიჭირზე.
ვითომ ეხლა ისაუღია ვივუსის სესხი აიღო თურმე რაც ხარ არ ვიცი მე და ის უნდა ვიყიდო მიქსერი მუშა მოყოთ ბოშ მიქსერი რაც უნდა და მოთხარი მიქსერი არ მქონდა მიქსერი სახში თორე რომელი ნაპოლეონის ფენებენებს ეს მიკეთებს აქ ბოროშ ნახა ოდა იქეთ მე გადავიხადე ის პული კიდე მით ახსოვს საერთოდ აიღებს ამ ცოლი ან ქმარი რომელს ეს სადაიღებენ თვითონ არ ახსოვს და მაგული რისთვის არის მაგული კორტონჯია დავიდა პენსიიდან ვიხდი და ვიხდი დღეს ჯერ მე პენსია არ ამიღია საერთოდ ათინარე მაგული ბათუმში კი არა ანაკლიაში ჩამოდი გელოდებით ოფ ანაკლია და იჯდრო კომხუდა სიხოჯო ასე გაჩენდიშ დამწონიო ძა დამწონიშ ხოლო ვარე მანამ მან ვამოკვასე ძღაბი რო ეს ლაივებში და იმაში რო არის არ მომწონს ახლა რა ვქნა მეც რაღაცნაირი ქალი ვარ ახლა თავისებური ხო ვამომწონს ასე მუძღაბის საქმე ახლა ლაივი რო გამოჩდება იქ და ამას გამოაჩენს არ არის ეს ლამაზი ლაივები გოგო რომ მინდოდეს სახში ახლა მოგითხვა ზუგიდიდან დედა ჩემი ზუგდიდი რომ მენატრება ერთი კამბეში კიდე მენატრება იქ წარმოედინა როგორ ვარ არ შემიძლია ეს 4 კედელი კაცო რაც არ უნდა კარგი მომცა ჩემი ბალახი მინდა და ჩემი ის მინდა ეზო მინდა და სახნი მინდა არ მინდა ეს სასტაული ჩხანარე სარიკო ამა ვამიჩქმა მუჭო ვიბგოქნთინა ვამიჩქასე წერმიდგინეთ სუმონეშ და 4 წელიანი ვარ და ხოლო მუჭო საერთოდ კიდე როგორ ვარ აზროვნებაზე ამისთან ამბებია თქვა მუჭოს დაჭუნდა ო გერმანია და ჰიტლერები და იმისთან მე მოსკოვში დავდიოდი მარტო ჩემი გოგო ტრეპნოპრესტავსკაია ობლასტ ძალიან მიყვარდა ეს ადგილი სასტაულია ტრამვაიჩი там ходил очень такой კარგი დრო იყო ჩემი ახალგაზრდობა მოკლედ გოგო ლაგოდეხიდან მაგ ახალი კიტრებიჭე ჩამოგიტანე ნენე გნახავ ქემაიც მუშე რა თქმა გოგო კინტერი კინტერი კი არა ის მინდა ახლა ჩავალ მაღაზიაში ვიყიდე 80 თეთრი რა იყო მაგის გაჭირება მაგ კინტირები გაჩენდით ასე ვითომ პატისე მოვყონა ახლა კაია მაგული რომ გამოჩნდა და რომ გეუნებათ ის კარგად ვარო თორე ნიდაიბო სუდად ყოფილიყავი კაციშვილი არ იყავ ჩემ მომკითხავი კაციშვილი მაგაზე მაგ საუბარი ზუსტად ანტი ჩემი ნოსა დებიდია გეუნები ასრული დაუნი კოფე გებშვათ დედა ჩემი ცისოს პენკიანი კოფე რომ მენატრება იმესთანად ყუიდია ოშნერებს გოთქუანა საერთოდ ოშნერებს გოთქუანა და ოშნერებს გუგაწამენა შენ თუ პასუხი არ გაეცი მაგრამ მე გეტყვით პასუხი რა არის იცი პატიოსნება ყველა ეპოქაში ფასობს ამას ქვია პატიოსნება რაც მინდა კაცო იმესთან არ ზალი რაც მინდა ეს წავლენ ვითომ ზღვაზე და კუპანიკიო კი არა იფრენ მითუჩქუნა ტრაკი უჭან სახე უჭან ყველაფერი უჭან არ მინდა ამისთანა გოგო უნდა იყოს წესიერი და პატიოსანი ეს ფუთური და რაღაცები რომ იცი ყველგან რომ მოაკიდებინე ბიჭხეს მე გენდიყავი პატიოსანი გინდარიყავი მე შე რა იცი არ მჭირდება ამისთანა გოგო რა ჩემებურად გამიგეთ ახლა უკვე მახოლო შვანერო კიდებში ჭერა გადი ასე ქართის ვორეკუნთინა მახოლო გავიხედე კაცო მაგრამ პაპროსის კიდე რო ეწევა იმისთანა გოგო კიდე არ მინდა რა გავაკეთო ჩემ მოთანებს უყურებ აგერ ძალიან ლამაზად და იზდებიან სერიალებს რო უყურებენ კიდე რა მუშაკო ჯინოსე ბრაზილიურ და ინდურ სერიალებს საერთოდ ამან გარყნა ჩვენი ქვეყანა და ამიტომ არ დამ დღეში მოადა მუჯოხონიათი ჭიპიტია თუ რა ქვია მაგას ჭიპიტი ეთი ძღაბი რომ მოწონს და ბიჭი რომ მოწონს რა ქვია იმას ათინე მოგო გოსირე და საერთოდ ამისთანა უნდა ამოწყდეს იმას ჩემი ბავშვი რომ უყურებს მე ტელევიზორში იქნება თუ იმაში იქნება რა თქო როგორი გავეზდება მითხარი ამაზე მაქვს საუბარი მაგულ კორთხონჯია ქორდ დრო ზუგის 1400-იან მაგრამ ასე მუთუ აორექ საერთოდ ასე მითის ვაკოჩკი მააზრდო მოგონება მაგრამ
მუდგარენ ესე წყაბიშ აზრ ქაკონა ქიგეგანი ჭკირს წყაბრეკლა ხარ წყაბრე თუ როგორი გოგო არია გუნდა რომ გაიგონ მაშინ მოდიან მაგულისთან და ეუნებიან ესა როგორი გოგოა მე ვთხარ მე ყველაზე მე უნდა ნაგულავები გოგოა თქო კაცო ეკი მაშინ კაც რო წელზე გადაახვევინებს ხელს და იქ ვალსებს ეყვავს ნაგულავები აბა რა არის რა თქინდა ამისთანა შვილია მე ვთხარ არ გამოგადგება მაგისთან არც ოჯახში არ გამოგადგება და არც არ გამოგადგება იტაშტენა უფ დედა როგორ მომენა იმისთანა მომენატრეთ მე არ ვიცი კაცო გოგო სტენკა გამოაჩინე მეთქი გეუბნები სი ბოროშ ნახასი ჭყვალუა მუთუ არ სკოა უდიგარ განტანწყოა ლათაში აბა ათინა გვალიოკი ერთი პრობლემა რა არის იმის იცი ეს პატიოსანიობა დებილი რომ არის დაიბადება ხო ემისთანა ჩემი ნოსა თავიდან ბოლომდე ჩრუნგი всё არტი სურა გადუგდო მაჯიას აკეთენს ახლა პირიქით დავამოპირიქით ვეუნები ამისთან ასე ვეუნები რომ ასე გაიგოს მომისმინე ბებია მე უთხარი მე სულ არ გეყოლება მაგული კორთხონჯია სულ გვერდი და შენ იქ მარი გინგოთან ზიშო პაღურით რას მეუნება იცი დღეს ისო მე უთხარი ამოვედი ცუდად ვიყავი რაც ხარ ვარ მე უთხარი კარგად და ნესვი მიყიდე მე უთხარი შეჭამეთი ამ ჩემ დებილ ზარს ვეუნები და მიყიდა და დაჭრა არ ვიციო დედა აიქ რო გადამიყვანა ჭკუიდან იმესთან ასე თუმად გილებღანი თუ ჩემი გადასაწყვეტი რომ ყოფილიყო თუმად წიოკით ოფიორიათ აჯგვა ტვენტვე როგორ გაიზარდა ათიჯგვა ტვენტვე ჩამოყალიბებული დებილი როგორ გაიზარდა მითხარი მამუჭო გორჩკინ ბოშიკ მუჭოგორ თიჯგვა ბორო ათინარე გაჭირება მანახე და გაქცევას განახებ მან გარ გეგნიბ შხაპელ მახოლოეშა მუჭოთქუანც გერასე მიდავ სომიხთქან გურდო ნერვები ნერვე ვიდეო მაგოგო გადაღებული და გეტყვი პასუხს ვიდეო გადავიღე და აპირთავ ეხლა აქ არ ვიცი ეს ახალი აიფონი 10 გამოვიდა თუ სასწაული მიყიდა ჩემმა შვილმა სომიჩმა უცი ეს ხეინა მუჯო ყოდის რუსული ინგლისური და ისინი სასწაული ენები შემოვიდა ეხლა ამისთანა და მისმინეთ ვიდეო აპირთე ვიდეო ჩანვარ კაცონა მაზად ნანა ფერცხულავა ეს ვინ არის მეო ქიმის ვანჯასე დას კანო რა გადაბარო გმა ქიმის ვანჯვარი ასე თუმად გიდა იყასი ცოდა ტენგერია გერ მიდარდა დედა თქვა მონატრიდან დინაშ ხარე ხოდო სამარგალო გვალო შვარე ფეხბურთელი ვარ, მაგრამ მეგრელი არ ვარ და კატანა გამიჭირდება. რისიშ, ერთმანეთის თუ გოლის, ჩემი ბიჭი, ერთმანეთის კატანა მაგრად გაგიჭირდება და გოლი ახლა გამოეკიდე ერთ ბურს რა მოხდა მერე? წავალ აფხაზეთში, წამოხვალ აფხაზეთში. აფხაზეთში ასე რომ მივდით ჩემი თამხუტი და მე დავდიოდი სულ ფიჭვინთაში. დედა მაგარი რესტორანი იყო, იქ ჩორნაელებეძეს ერქვა და მე და ჩემი თამხუტი დავდიოდით სულ და რა დრო იყო იმისთანა ჩემი თამყუთი ცოცხალი იყოს და მე რა თმინდა ზედმეტი საერთოდ რაზე მექნება საწუწუნო არც არაფერს ასე მიდის დრო ასე მიდის ახლა მოგონებები მაქვს მხოლოდ დედა მახოდა მანგარო მიორთობ წად ჩკი ფეშკვერე ბაღანე ფოჩი გეპატიჯები ჯეტა გისი მიდიშო ამოგოთი ფუთ მუშებოგო ფუდო ყოღოები ირო დუმა პატიჯე ხელსარიელი მოვიდე გოგო მარ ერთ ბამბანიურზე ინებს ქმოიღა მახოჯო გაჭირება კიდე არა მაგ მე ხელსარიელი არავისთან არ მისურვა არადროს დედა როგორ მომენატრეთ მე არ ვიცი ათინარე ევროპა ათინარე ერთმანეთის გატანა და ეს არის სიყვარული და გაგება ატაშტენა
ოლიზიკო ქუმორდო მაცივარი განჯი მუდგანე პროდუქტები ყველაფერი რომ გამოჩნდეს გააღე მოდი ჩუმად ბორორე გეჩიებულ ჩინოსა ბორორე დასკნა ძა ათი ჩხოროწყუ ზუგიდი და წალენჯი ხა მუშამაკო თეგვერე ძისე ვარე კოჯგირო უფ ასიანა ხალე მარა მახოდო გებსვეთ კი ჭიჭი ათი ჯგვა თაფშალი თიკაის იყო ფაცაცია იყო დიდის რაც ხარ რუსტავიორზე გადის დიდის ეთერი და ასე გაიგეთო და თაფშალიო და მახოდო გილიო ხალე მარტო ხასავი დავდივარ მაგარი მოდაში ყოფილია თურმე თეა მაგრად მიყვარხარ მეც კიდე დიდი მადლობა ჭკი მეზობელებს ამხანაგებს არძას მუჭო გიორთუნ წანთუნ არძო დიდ მადლობა სოძა გერმანია დედა წავედი ვერაფერი ვერ გავიგე შენ ჩემი ბიჭი გამოეკიდა იმ ბურთს და იმას უფრო გაიგებ ახლა მეგრული რომ არ გაიგებ ჩვენი პრობლემა არ არის გილე ხას ეჯგვა თუმათ კარგად გამოგდის ზემო ყველაფერი ხარ საერთოდ დიდ მადლობა მურენია ბოშ სიხოლიო მადლობა დედა ჯგერ ასე მიდაბდ ბაღანებდო 10 ახალ ვიდეომა მაგულიში ატვირთული შეხედეთ სასტაულია ქუგაჯუდი დարձას ჯგირორდად პაჩები და პუჩები გასვეტებული ვარ ეგ მანგარ თინა ფარასუ ჩქიმლანა თბილისიდან წერ გველით შენ სახალხო ვიდეოებს მეც თბილისიდან პასუხობ ჩემი გოგო მალე იქნება ვიდეოები ყველაფერი იქნება აბა როგორ კარგ ხასიათზე ასე უნდა ვიყო თუ მტერის დასანახად ათი ჩქიმ წინდა მაღანებს ხოლმე თისხე ვალები აქვს და ისინი აქვს მაგრამ მაგული კორდღონჯი არ შეიმჩნევს მაგას არასდროს ვიდეოს სახელი მომწერე ახლა ავტვირთავ ჩემ გვერდზე ამისთანა ვიდეო ასე ვარ გადაღებული ვაფშე პრასტოის სტილით პრასტოის სტილით ვარ სომ ასე უდეს ხვალებორეკ და მუბღოლა მამიჩო გილიურ ეკედიკე და ათაშტენა ათი სალამ აზერბაიჯან მუშემაკათი აზერბაიჯან წინდამ ხალგი ფუფ მუჯოხონია ბოშ არ მოიმატო მეტი ენა მამიციო ძა ეხლა არ გადმომიყვანო იქეთ ორე არ ვიცი რას გიზამ რას ქვია გოგო კიდე არ მოიმატო დარკებული ვარ ეგდო ცოდასი ჩქიმ ბჟა ჩქიმ თუთა ჩქიმ ვარსკვლავი მუჭორეკ დას ვიკო კიდე აჩხაპუნებ ბიჭო იმ ფოტო აპარატს ადრე უღი პოლაროიდ სოდასდო დაიწყო ექსირბილი იქით აქ ნარაზენში იმაშობა და იღებდა სურათებს უჩხოვლებ გილად ხოცო ცოდა ბაღანა ვითომ ახლა გამოვიდა რაცხა რა ვიცი მე ჩქიმ საკომონჯოთ მომჭარ გერნარდელი დიხა მინორცუნდა სკუა ჩქიმ თამხუთ ქარწყედა საკასიმა კუმომჭარინთინა ბაივარ აბა სიცოდასი მუჭო ღურელიან თე იქედან ჩამოგაკითხავს სიცოდე давно тебя не видела очень красиво спасибо наночка моя любимая Teta. Zai, mut problema migarti. Televizyon moko çuvartendo ina distansiyon mab dinapili. Soyipida.
მუფირმანე ზაჩინ ფილიპსის ტელევიზორი მაგოგო სოიპი და დისტანციონი ბაზრობასო მუჭო უწვას მა მუნერ ტელევიზორი მიღნდინა ჯგერაც ქიმერდო ქუმამიხსი მავადო ფარაზუკი ქიმერჩა მუღირას თო ხუდლარ ბაჩმართინე და ტელევიზორ მუთუნით სერიალის უნდა უყურო და ვერ ვუყურებ მუშენ და ვამიღ დისტანციონის გარეშე ვერ ვაჩვართი დებოხი ბოროსალა უდეს ათიჩკიმ ნოსა მუშენს 20 საათი 7 საათის ათეს მუშებას და ჩკიმ ბოშ ხოლაშურო ვარე უდეს და მაგ დებოხი ბოროსალო დობღურო კოსვადო ჯირქუაზიშო ასე ინტერნეტმა დათრეული თუ გეჩებუ გამარსი მურენია მუჯახა სუმანაშ დავიტლარღირუნო ვარძა იღორებუ გასი ნანა სიმეციომა სუმანაშ დავიტლარღირუნდინა ვარძა თოხუდლარ შეიპიდი გაჩენდიშო მარა სომაბ დინაფილთინა ჩკიმ მოთალე ბყარებ გინე მიდეხეს ეთყობა ბყარებ მიუსუნთინა ამა თქვა ვერ ვასწავლე მოკლედ ერთ ისვანელე ქაწუ ჭოფუანგო მა ჩკიმო ოშხურნა საერთოდ და მაგული ბებიას ეშინიათ სასტაულად ძა ქუნჩიაკა თე მადონას ცხაბი კითხო მართალია თუ იღორებნა თუ პროსტარე უჯერ ასე კომცი და მართა მუნე ასე მასოთი ვაფთქუა მართალია ითხოვა თიცოდაკ ძა ინა ტულადო ინე ფუჩონუანდესია თისიადო მართალია ნანთინა მასეჩკიმ თოლით ვამართ ნაძირებასე ვამარაგადე ჩემი თვალით არ მაქვს ნანახი მარა ცოტა რომ ეკედიკე გილეუნდეს იქ მებისტანები ვიცი კაცო კოქში დაყავდა ეგ ყოველდღე ვითომ ომუშებუსია და გაჩენდასე გაჩენ ვითომ მაღაზიაში მუშაობდა იქ საიდან მოქონდა გოგო ამ ფულის გეუნები მე მაგარი ნაგულავებია ის იმაში კიდე ხო იყო ტურციაში წასული ეგ ვითომ მოხუცის უდი და არა იმას უდი და სიხოჯო გვალი ბორორეკიზო იფეს მუჭოკ ჯერს კაცო ითხოვა მართალია აბა სორესი ქორტიში სურათები რომ არ არის ასე მოგზაურობაში წავლენაბა ნახა ვერთი მაგას მეკიდე კარგად სი ვათქო ასე მუთუ მავითო მაზრის ფავორექტო მავითო ვამაინტერესენსნდი ეთაშკო თქვისი გაჩენდა ასე თის ქალიშვილობა არ გაიჩვარსად გაჩენდა ანა რა თმინდა გოგო ამისთანა ქალიშვილი ყველგან მონაფათურები რომ აქვს ხელი ფუფ არ დამუჭორე გილო ჩხო გირი კამბეში ბატი ინდური ტვენტვე გაჩედი მე ნუ მასტალი შენ მაგის ნამბებს გოგო აი ზუგდიჭი რა ხდება და მე აქ რო ვარ თბილისში იმის გამო ყველაფერი ვიცი იქ თან მოხვადუნდინა მაი ბლემიჭი მირეკავდნენ და ძალიან კარგად ვიცი მე ყველაფერი კარგად დაგულაობდა ის რესტორან იმაში არ დადიოდა გოგო დიონისეში იქ ხო დადიოდა მერე სო იმაზე იძახიან ერთი ცოლიან კაცე იყო ესო ამწყდარიო და მერე იმ ცოლმა თურმე მიცავის ჭოჭი და ვითომ დედამის იმისთანა მოაქვს თავი რომ აუ ამისთანა გოგოები გავზარდეო ამისთანა გოგოები კი არა ერთი მეორეზე უარეს იყავს პრაშმანდუხები დედა დასკან კომეჯისო შუნსო ხოლო მართ კომწიაგა მართალი ხიჩა შუნსო მუჭირშუნსა კათინა გეგნათი შეუჭა მუშეგოკო ცისო ვაგოკოს კანოთინა ვარე გაგიმწარა ცხოვრება ამისთანა ხო ხედავ ჩემი თამხუტი მიწაშია მარა იმისთანა მაცხოვრებენ და იმისთანა სიმაშვები არ ვიცი მაცივარში ნესვი მაგოგო იმის დღემდე ამაზე მაგ ცისონა რა არის თავარი იცი
სახეს ბაშვილი რო გაგიტეხავს ისი არავინ არ გაგიტეხავს იცოდე იფრელი უაფ ფარახულო იუაფ ყველაფერი იქნება მაგრამ პატიოსნება უკან არ დაბრე ერთხელ თუ გაგიტყდა სახენი მორჩა იქ გათებულია შენი ამბავი მაგრამ იცი კიდე რა მიყვარს ის მიყვარს ხარისხის არხზე რო გამოდიან და რომ ამბობენ ის დათუჩა და ის რომ გამოდის იცი რატომ არ უყვართ მაგიხახს იმიტომ რომ სიმართლეს ამბობენ ეშმაკურია ეს ყველაფერი და სატანური რომ არის იმას რომ გეუბნებიან და რომ არ გესმის რომ დაცინი ხარ ეგ არის კიდე ცუდე რას ამბობს გოგო ტყუის იმას ამბობს რომ პატიოსნება და წესიერება კაცო შორტიკები უნდა ეცვასო ამისთანა ქართველ ვაჟკაცებსო არ ტყუილია ტყურა ხოთქუა მუდგარი ხომწია გამართან ზღაბები შუმოშ მოკუნტალინა შორტიკები ბიჭებსაც ვიადე ხარ რომ გავიხედავ არ და მუდგარენი ეპილაციაო არ და ბოშის მუშაობა ეპილაცია საერთოდ მუშაობა ეპილაცია ხომწიაკა კიდირს გაწყენო მითინ ვარ და ნაბაროთ ზღაბ ასე ბოშებ უმოსის გინო ეპილაციაში ვიდრე ზღაბებ გეჩიებუკ მასი ვებღორებუკ შურო ბებია მოვიტანე მატატია ჭყვადუა სკუა ჭყვადუა ჭუმენად ღაშავე მერთუნდას მატატია მოვიტანე შვიდო ათიჯგუა ტყარებმიუს უდეს ართის ქუწინკი ვარჩქილენა მაჟიას ვარჩქილენა მაჯეს კი მოღვარუან კონდიმსკმაკო ათინა მიდეღებჩკი ნერვები ახალგაზრდობა ყველაფერი ამათ შემიჭამეს მე ძა ასე კომჩკი ჩემე თამხოთის იმაზე ადი ჩემი ცისანა თუ ხარ და რამე ოდიარე თუ მარის ამოსული საფლავზე იქნება პატარა გამიწმინდო გოგო ძალიან მერიდება ცისანა მაგრამ ვერ ჩამოვდივარ ვერ ვტოვებ ატყარებს მაშინ ხო ხედა ვიხმა ვერ ჩამოვალ ცისო შარავეშ ვეთმაჭოფე შურო ეგრევე ცუდად ხდები ცისო ათი ჩხანას საერთოდ სახლიდან ვერ გავდივარ გეუბნები ჭიჭე მუდგარენ ოდიარე ქორე და ეს გამიწმინდა და მე მუთ ვამოკო საერთოდ გეხარსი ჩემი თამხუდი ზევიდან ხო იცი შენ როგორ უყვარდი ცისო და ხო იცი არ ჩაქორშინო ძა პაპროსი მიდუღიდო კიდრიშა კიდიდმი ათაშ გორდუდინ კომჩიაჩკინ პაპროსია სკან ვიძომა კიდირებს გითქილიბდიშო ენა პაპროსიდო დედა მაგარი დრო იყო ცისა ფიჭვინთაში გინდა იქ რო დავდიოდით ყველგან დედა ჩიმ ცხოვრება ქორე და მაქი მკითხეთ ის ეთინა ჭყანა ქორე და საერთოდ ერთი პლანი კიდე ვაგმაგონას საერთოდ თორე მე არ ვიცი ათე თავს გადაუწყვეტავ იმას თავს გადაუწყვეტავ გეუნები ეგი ვინც შემოიღო და ეგი ვინც გამოიგონა იმას გადაუწყვეტავ თავს ათიჩკი ბორო მეზობელებს იშო გაბორება ოყოდუობო იშო ათაშ გილურდე ათაშ კიდე გაბორება უნდა დათ ჯგერასე მიდავდო ჭყანა ვამიღ ასე მა აპტვირთე ვიდეო ყველაფერი აპტვირთე და თქვა გიჩქნა ასე ჩემეთქით იშო სომიხთი ნერვები გავიდი შეფებია მოდი ეს ჯოგოთი გათიშვა როგორ უნდა გოგო სწორედ და გასათიში არ არის გოგო აქ ზავერში წავოდ ნაპისანო ზავერში და ჯანდაბადო ჭყვადუათის ჯგერასე ჯგირორდად